ემიგრანტებს რო ეუბნებიან, რომ ჩამოვიდენო ერთი ორი დღით ადრეო ქალაქში გამოვიდენო, ნარდი და დომინო ითამაშონ, უბანშიო ჭიქა ასწიონო და მერე გააკეთონო არჩევანიო და ასე შემდეგ. თვითონ როდის გამოვიდნენ ბოლოს? ქალაქში აი ტრანსპორტში როდის ავიდნენ, ბაზარში აღარ ვიტყვი, აი მარკეტში როდის შევიდნენ საკუთარი ფეხით. არც ივანიშვილზე აღარ ვიტყვი, კაი ჯანდაბას. აი კობახიძე და კალაძე როდის იყვნენ აი ქალაქში გამოსულები ესე თავისუფლად? რატო ვერ გამოდიან ნეტა? ბოლო შემთხვევა როცა მახსოვს, ისიც ქალაქში გამოსვლა არ ეთქმოდა, მაგრამ აი ზუსტად ევროპის ჩემპიონატზე გასვლას რო ზეიმობდით საფეხბურთო ნაკრების, გამოვიდა კობახიძე სცენაზე და რითი დამთავრდა ეგ ამბავი კი გვახსოვს. ისე დღე დააწია ხალხმა, რომ ხელი აუკანკალდა და შეაჩეჩა მიკროფონი სალომე ზურაბიშვილს. აი ეგ სურათი კი არა, უარესი სურათი იქნება ეგენი მართლა ხალხში რო გამოვიდნენ თორე. გამოვიდნენ თვითონ ემიგრანტებს თუ ეუბნებიან გამოდითო და თქვენ რაღაცეებში არ ხართ გათვითცნობიერებულიო, აქ ხო ცხოვრობენ თვითონ. გამოვიდნენ აბა და ნებისმიერ ადგილზე სადაც უნდათ გაიარონ. ოღონდ ისე პარტაქტივს რომ მიუყვანენ ხოლმე ეგ რაღაც სკვერში, ეგრე არა. აბა თუ მაგარი ბიჭები არიან, გამოვიდეს რომელიმე. რატო ვერ გამოდიან?